მოგესალმებით უყოლასეს არის თემურგვარაძე. დღეს გვაქვს ძალიან დიდი დღე, ძალიან კარგი დღე, როგორც იქნა გვაღერსეს ამერიკისგან დაცვები. მე ცოტა დაღლილი ვარ, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ვიყავი და ეს ამავე რომ გავიგე, რომ დამთავრა თუ არა ლექსია, მინდა გამოვიქეცი, რასაც ქვია, ავტობუსის გაჩერებიდან სახლამდე ვირბინე, რაც შეიძლება მალე მოსულიყავი სახლში და მოკლედ, ეს არის ჩვენი ახალი ფერები. ანუ მე უკვე ფორუმზე წავიკითხე რაღაც დაცვები რაღაცა, ისედაც გარაში გიჩვენებს დიდი დაცვა, ასე ვთქვათ. ცოტა სხვანაირად შეიძლებოდა დაცვების განაწილება, მე თუ მკითხავთ. და მე მომწონს ეს ოთხი ფერი ძირითადად, ეს ატომი, მარსი, ვეფხვი და ნანო. ნუ მარსი ალბათ უფრო ყველა ძალიან მომწონს, მარსი ალბათ პირველ ადგილზე დავაყენებდი. არ ვიცი რატო, მაგრამ უბრალოდ ტექსტურა მომწონს თვითონ ფერის და საერთოდ ჩემპიონების ფერი, რომ ბრონზა, ანუ ჩემპიონი არა, ბრონზა მესამე ადგილს საძლევენ, მგონი. Ну ზუსტად არ ვიცი როგორ არის მანდ ადგილების განაწილება, რომელი ფერი რომელზე მიდის, მაგრამ ნუ მე მომწონს ეს ფერი ყველაზე ძალიან. დღეს ვიყიდეთ რა თქმა უნდა ორ ფერს. არ ვაპირებდი საერთოდ ორი ფერის ყიდვას, ვაპირებდი მარტო ნანოს ყიდვას, ანუ მარტო ვეფხვის ტაიგერის ყიდვას, მაგრამ გადავწყვეტ რომ მეთქი ჯანდაბას მოდი, მაქვს კრისტალები და თქვენი ხათრით ვიყიდი ამ ორ ფერს. ესე იგი ნანოს არ აქვს დაცვა ცეცხლისგან და ზუსტად ეს იყო მიზეზი იმის გამო, რატომაც არ ვიყიდეს, რატომაც ვყიდულობ ამ ორ ფერს. ანუ მინდოდა ძალიან მეთამაშა იმით, რა ქვია, ნანოთი, მაგრამ ნანოს 10% აქვს დაცვა ცეცხლისგან. 10%-ია, ხო? კი, 10%-ია. ასე რომ მე ოცელეც ფლეში ნანოთი ვერ გამოვალ. Ну, გამოვალ, მაგრამ просто არასწორი იქნება. მოკლედ მორჩეთ, მოდი ლაპარაკს და ვიყიდოთ ჯერ ნანო და ვნახოთ საერთოდ როგორია ვიძე ნანო. ცოტა უფრო სხვანაირი მეგონა იქნებოდა, იმიტომ რომ აქ ტექსტურა უფრო პატარა ჩანს. მოდი აბა მოვარიგოთ სხვა ტანკებს. მოდი აბა დიქტატორს, იმიტომ რომ დიქტატორზე ყველას ნაკლები ბრონი არის, ასე თოთ კინები. ფროსტს წააგავს. Ну, ფერის სიმკვეთრე ზუსტად ისეთი აქვს როგორც ფროსტს, მაგრამ ცოტა უფრო მეტი შეიძლებოდა. მთავარია რომ დაცვა გვაქვს, ასე რომ ჰამერისგან გვაქვს დაცვა. ნორმალური ფერი არის, რა ვიცი, აბა მოდი ტიტანზე ნახოთ როგორია. ძალიან ყვირალა ფერი არის, ანუ ვერ დაიმალები ამ ფერს, ვერ მოეფარები, ყველგან გამოჩდები, ასე ვთქვათ. დაკ აბა ამაზე როგორ მიდის? მოდი იარაღიც გამოცვალო ჩვენი საყვარელი გრომი. ან დავაი მოდი ჰამერი დავიყენოთ, რადგან ამისგან გურდაცვა. აბა ანუ ნუ ლამაზი ფერი არის. ასე თუ ისე ლამაზი ფერი არის, ძალიან გიჟი და გადასარევი აქ არაფერი არ არის მამენტ. მაგრამ რომელი ვიყიდო? არა, ვეფხვი აშკარა ჯობია. ვეფხვის საერთოდ ამ ტაიგერის ყველა ძალიან ის მეწყინა, რომ რელსასგან აქვს დაცვა 15%, რაც ნიშნავს იმას, რომ მე ხერ ბძოლებში ვერვილი ამ ფერით, იმიტომ რომ M3 მყავს ტანკი და საერთოდ რეზისტი არ უნდა მქონდეს, დაჟე 10%-იანის დაყენებაც არ შეიძლება. ეს ძალიან საწყენი ამბავი არის და მოდი ვიყიდოთ ვეფხვი თუ მარსი. ვეფხვი თუ მარსი. დაკ მაიცერტი მარსრისგან აქვს დაცვა, მარს აქვს დაცვა ცეცხლისგან, იზიდასგან და ჰამერისგან 23. ამბავია, დაკ ამას აქვს რისგან? არა, ცეცხლისგან უკვე. მოდი მარს ეს ვიყიდოთ ტაიგერი, იმიტომ რომ ცეცხლისგან ამას აქვს დაცვა და ეს რო ვიყიდო, შემელო ეს და ვეფხვი მეყიდა და ნანო არ მეყიდა მომენტ, აი ცოტა ვიჩქარე, მაგრამ არა უშავს, ეგ არაფერი არის. მარსაც თავის დროზე ვიყიდი, უბრალოდ იმიტომ რომ ძალიან ამას ფერია და მინდა მქონდეს garaში, მაგრამ ამჯერად მოდი ბევრს აღარ გალოდინებთ და ვიყიდოთ ვეფხვი, რომელიც გამოიყურება აი ასე. ესეც ცოტა სხვანაირად, ანუ ტექსტურა სხვანაირად ლაგდება, ყოველთვის გონია რომ რაღაცა ეს ზოლება წამოვა, მაგრამ ნახეთ გვერდებში პირიქით ჰორიზონტალურად მიდის ზოლები და არა ვერტიკალურად. Ну, ზოგ მომენტებში მიდის ზოგჯერ ისე, ზოგჯერ ასე. ცოტა იმედები გამიცრუდა ვითთან დაკავშირებით, იმდა უფრო სხვანაირი მეგონა რომ იქნებოდა, მაგრამ არა უშავს, რა თქმა უნდა. სერიო იმნა
Rois, chimica. Ara, idzela mazi, ashkarat. Nu, me meti shesadzlebloba ara mak rogorc khedavt, isedats amdeni kristalebi davkharje uke amash tor didi siamonebit gachvenebdit, qvela imas rakvian marsats da atomsats rom kondes sashvaleba, magram ara mak magis sashvaleba asro magistris bodis svixti. He, vas pirakatsia. Vas pivagari zvar. Mentsa eza. Patara webhuka ari. Wow. ძალიან ლამაზი არის. ვასპს ძალიან მართლა უხდება საერთოდ. მართლა. მაგრამ აბა ამას ნახოთ როგორ უხდება. ეს გათვალიერ ვიდეო ახლა გაწელილი არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მინდა რომ მაქსიმალურად ნახოთ ყველა ტანკებს როგორ გამოიყურება, იმიტომ საერთოდ ფორუმზე არ დებს არაფერი. არანაირი სურათი გარაჟში ერთი გარაჟის სურათი და რომელშიც ეყენათა ეს ფერი და დიდი არაფერი არ არის და წერეს, ანუ დიდად არ განსხვავდება არაფრისგან. თვალშისაცემი არაფერი არ არის ახალი. მოკლედ ესეც ასე დავხარჯე კრისტალები ამ ორ ფერში. ანუ ესე იგი მე მაქვს დაცვა. დაცვა მაქვს, ესე იგი რისგან მაქვს დაცვა, ბიჭო? ბიჭო, ისგან მე მაქვს დაცვა სმოკისგან, ცეცხლისგან, რიკოშეტისგან, ჰამერისგან 20 10 28. ნორმალური არის. მე ძირთადად ყველა იარაღისგან მაქვს დაცვა, ძირითადი იარაღებისგან, მაგრამ ჰამერისგან არ მქონდა დაცვა და ამაზე გვაქვს სმოკისგან, რომელზეც 40% მაქვს ზევსზე, ნუ ზევსზე 50 ცეცხლისგან, რიკოშეტზე, რიკოშეტისთვის ტინა მაქვს 50 და ჰამერისთვის მამედ ვებხვიც კი მაქვს. კაი. მოკლედ ჩემი პირადი შეხედულება რავი უკვე გაიგეთ, ესე იგი ეს ფერი ძალიან ჭკვიტინა არის ჩემი აზრით. უკაცრავად ეს ძალიან ლამაზია, მართლა ძალიან ლამაზი ფერი არის, უხდება ვასპს ძალიან, როგორც წეღან ნახეთ. ფასები ცოტა ძვირი არის, მაგრამ ამას გონი არ დააკლება საერთოდ ფასები. დაცვების განაწილება შეიძლება და უკეთესად იქ იყო ფორუმზე თუ შეხვალთ და წაიკითხავთ, ნახავთ რომ ბევრი საინტერესო აზრები იყო თვითონ დაცვების განაწილებასთან, იმიტომ რომ რა ვიცი, ესე მოინდომა ხალხმა, მაგრამ ხალხს მამენტ არ უსმენენ ეს ადმინები სამწუხაროდ. და რა ვიცი, მოკლედ ეს იყო თემა. ხო, მე 20 Let's Play-ში გამოვალ, მე ვასპიში გაიქნება, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ვერ გადამიწყვეტია რომელი ის იქნება, რა ქვია, რომელი მაპი იქნება, მაგრამ მე იმაში გავიჩნდები ამ კომბოთი. და ხო, ანუ ან ეს იქნება პოლიგონი რა იყო, კაცო, პოლიგონი საერთოდ არ იქნება, ან სტადიონზე ვითამაშებთ, ან დეზერტი რომ არის უდაბნო, რა ვიცი, რაც კინათ ის დაარქვით. მოდი ერთი შევიდეთ ისე უბრალოდ ვიდეოს ხატრით, პროსტა გავსინჯოთ იქიდან როგორია ეს ფერი და აქიდან. აქეთური, აქეთური, დისტრელებს არ აქვს მნიშვნელობა. დაკ შევიდეთ. რა ტურში შევედი კი არ ვიცი. და ვნახოთ აბა ერთი თვითონ თამაში როგორ ჩანს ეს ფერი. იმიტომ რომ მაინც გარაჟიდან ცოტა სხვანაირი არის. ვიცი, ეს ვიდეო ცოტა დიდი გამოც, მაგრამ თუ თქვენ უკვე საკმარისი ინფორმაცია მიიღეთ ამ ფერთან დაკავშირებით და არ გაინტერესებთ თამაში როგორ ჩანს ეს ყველაფერი, ან უკვე თუ ნანახი გაქვთ, შეგიძლიათ გამორთოთ ვიდეო. მაგრამ იცოდეთ, ხვალე 6-დან 9 საათამდე ამ შუალედში ჩვენ Facebook-ის page-ზე დაიდება ლინკი, სადაც შევალთ, გადავიღებთ Let's Play-ს მეოცეს მეგობრებთან ერთად. და ესეც ჩვენი ესა webhook-ა, რომელიც ძალიან ლამაზია. ესა რა ქვია, ხო, ანუ მეოცე Let's Play-ს გადავიღებთ, რა თქმა უნდა, მეგობრებთან, რომელ ტურში იქნება, არ ვიცი, ან სტადიონზე იქნება, ან დეზერტზე. ლინკი ჩვენი Facebook-ის გვერდზე დაიდება, Facebook-ის page-ის ლინკი კიდე ვიდეოს დაბლა იხილეთ, ვიდეოს ახსნაში თუ გამარტებაში თუ რასაც ეძახით. და რა ვიცი, დამრჩა კიდე რამე სათქმელი. არაფერი, ვასპოჟი გაიქნება, DM-ი ალბათ 200 skill-ზე მეც არ გავაკეთებ, იმიტომ რომ არ მინდა ძალიან დიდხანს გაიჭიმოს. და მოკლედ ესე რა, მეტი არაფერი არ არის სათქმელი. შემოდით აუცილებლად ჩვენი Facebook-ის ლინკზე და 6-დან 9-მდე დაელოდეთ ამ ლინკის დადებას. მე ხვალე უკვე ალბათ დაზუსტებით გეტყვით ზუსტად დავდე Facebook-ზე, რომელზე იქნება, რომ Telegram-ით ყველა არ მელოდოთ, ასე ვთქვათ. და მოკლედ ეს იყო თემურგვარაძე, მორჩი, ლაპარაკს და წავედი. ვიი!